თუ გვინდა რომ მეტი ამბიცია გქონდეს, უნდა ვითამაშოთ ისე როგორც წინა ერთა ლიგის ჯგუფურ საკვალიფიკაციო ეტაპზე ვითამაშეთ. და რა თქმა უნდა, რაც შეიძლება მაქსიმალური ქულები უნდა ავიღოთ ჯგუფში და რა თქმა უნდა, უნდა ვიოცნებოთ იმასეც, რომ რა თქმა უნდა ჯგუფში ის ადგილი დავიკავოთ, რომელსაც შეიძლება საგზური მოგცეს ევროპის ჩემპიონატისთვის. რა თქმა უნდა, ვიოცნებებთ, ამბიციაც გვექნება. შემდეგ დარჩენი კიდე რა თქმა უნდა ჩვენ სათამაშო ხარის ხსია და ფეხბურთელებზე, მწვრთნელებზე როგორ მოემზადებით, ჩამთელად თუ იქნებით ყველა, რა თქმა უნდა გვაქვს შანსი იმისთვის, რომ რაც ჯგუფში ჩვენი სათქმელი ვთქვათ. ყოველთვის ვამბობ, რომ ყველაზე საყვარელი ადგილი არის ჩემთვის ნაკრებში ყოფნა, მით უმეტეს ისეთ ნაკრებში ყოფნა, სადაც ძალიან ბევრი წარმატებაა, ძალიან ბევრი შრომა ჩაიდო, იდება და ძალიან მიზანდასახული გუნდი არის და ესეთი გუნდის იყო ესეთი გუნდში ძალიან ძალიან მაგარია და მე ამაყება, რომ ამ გუნდის ერთ-ერთი წევრი ვარ და კაპიტანი.